კაი ბომბაჩკები. ღორის ხორცს ვინ ყიდის აქ ხო არ იცი? ღორის ხორცი მე რა ვიცი, ნასეტკა ვარ ჩემი დედას პიცა მე რა ვიცი. წვიმა გაქვს, წვიმა. წვიმა? ხო, წვიმა. ღრუბელს გავარ? არის მაშინ ავიღებ, კი ბატონო. 150 ლარი უნდა ესე იგი, ხო? აი გამომართეთ მე. 150-ია ზუსტად? 150-ია ზუსტად, დიახ. 150-ია? ვა, გათვლილი ქონია საღოლ ძმაო. მშვიდობაში ძმაო და რავი, სიყვარულში, სიხარულში, გახარებაში. მოიცა, საჩუქარი? ა, საჩუქარი, ხო. ხო. გარე თოვდა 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 მაგრამ სულ არ წიოდა კაპეტების ნაცვლად თურმე პანტელები წიოდა. კარგი ცხელცხელი ეხლა გამოვიტანეთ. რას უყურებ კაცო? ხო, ხაჭაპურია. ხაჭაპურია ყველიანი, რა გინდა? მერე ყველი სად არის ჩემი? შიგნით არის, ყველი არის შიგნით, შიგნით. შიგნით სად? ბინოკლით უნდა ჩავხედო? ჩამალულია, შიგნით არის, კაცო, რა გინდა? ჩამალულია, რაც ებნაშია, ჩემი დედას პიცა ვარ ეხლა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ბომბაჩკები გაქვს ძმაო? კი ძმაო, რომელი გინდა? აგე სულ ბომბაჩკებია. რავი, აბა ნახე რა რამე რა, რამე საკაიფო რა გაქვს, რამე ისეთი რა. ძმაო, მე ისეთი ბომბაჩკები მაქვს, იმენა დედა ბუდიანად დაგაფეთქებ, ძმაო. ეგ არა, პატარა რამე უფრო დიდი რა, აგე უფრო დიდი ძმაო ეს არის. პატარა ძმაო, უფრო დიდი არ არის ძმაო რა. ე, ჩემი დედას პიცაო, რა ახალ წელს ხვდები თუ ავღანეთში მიდიხარ, ხო, ამაზე დიდი რაღა გინდა. ჰა. პრაგი არა ის არის აქ. ბიჭო, ეგრე არ არის ძმაო, მე რომ მოვდივარ და ვკიდულობ ჩემთან უნდა იცოდე და მე რა, ჰა ძმაო, საკაიფოდ არის. იცი, რაღაც ისეთი ამირჩიე რა, საკაიფო. კიდე ვაფშე რეები გაქვს, აბა ძმაო, რაღაც. ვაფშე და როგორ არის ძმაო? მე მაქვს ყველანაირი ბომბაჩკები. ხო, როგორები გაქვს, მე მაქვს ძმაო გულის გასახეთქები. ხო, ხო, ხო. იმენაც საახალწლოები, ნაშების დასაფრთხობი. აი ესენი ძმაო, აი ესენი. ხო. წეღარ რო განახე, სიდედს კლავს ორ წამში იმენა. სიდედს კლავს ორ წამში? შან ძმაკაცმა ერთი გასროლით ორი სიდედრი დაბრიდო, ჩემ. კაროჩე, მომეცი რა, მაგრამ ბლომად მომეცი რა, საკაიფო. რამდენი წალი გინდა? ერთი 100 ან 200 რა. შენ დაკარგულ ტერიტორიებს იბრუნებ თუ რა გინდა? ჩემ.